პარალელური სამყაროს არსებობა დამტკიცებული არ არის, მაგრამ იდეა სერიოზული ჰიპოთეზაა და მას რამდენიმე განსხვავებული თეორიული მოდელი განიხილავს. პირველი, კვანტური მექანიკის მრავალი სამყაროს ინტერპრეტაცია. ამ მოდელის მიხედვით ყოველი კვანტური მოვლენისას სამყარო იყოფა მრავალ ვერსიად, ანუ ყველაფერი, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, ხორციელდება რომელიღაც პარალელურ სამყაროში. ეს იდეა ძალიან პოპულარულია, მაგრამ ექსპერიმენტული მტკიცებულება არ აქვს. მეორე, კოსმოლოგიური მულტივერსი. ინფლაციის თეორია ვარაუდობს, რომ ჩვენი სამყარო შეიძლება იყოს მხოლოდ ერთი ბუშტი უზარმაზარ კოსმიურ სივრცეში, სადაც უამრავი სხვა ბუშტ სამყარო არსებობს განსხვავებული ფიზიკური კანონებით. ეს ჰიპოთეზაა, თუმცა კოსმოლოგიურ მოდელებში ხშირად გამოიყენება. მესამე, ეს არის სიმების თეორია. მისი იდეა ეფუძნება ლანდშაფტის იდეას, ასობით ან ათასობით შესაძლო სამყაროს სხვადასხვა პარამეტრით. მტკიცებულება ჯერ კიდევ არ არსებობს. რაშია პრობლემა? ამ ჰიპოთეტურ სამყაროთა უმეტესობა თეორიების მიხედვით ერთმანეთთან ურთიერთქმედებას ვერ ახდენს. ამიტომ მათი პირდაპირი დაკვირვება თითქმის შეუძლებელია. მეცნიერებისათვის ეს თავის მხრივ ყველაზე დიდი გამოწვევაა. პარალელური სამყაროების იდეა მეცნიერებაში რეალურ განხილვად ჰიპოთეზად ითვლება, მაგრამ არც ერთი მოდელი არ არის ექსპერიმენტულად დადასტურებული. ამ ეტაპზე ეს უფრო თეორიული და ფილოსოფიური კვლევის სფეროა, ვიდრე დამტკიცებული ფაქტი. მოდი ამ ეპიზოდში გავეცნოთ ამ მოსაზრებებს სხვადასხვა მეცნიერული პერსპექტივიდან. რა მოხდება თუ ყველაფერი, რაც იცი, მხოლოდ ერთ-ერთია უსასრულო რეალობაში? კოსმოსის უსასრულო სივრცეში, სადაც ვარსკვლავები აინთება და ქრება წამიერ მომენტებში, ყოველთვის ისმის ერთი კითხვა: რა მოხდება თუ რეალობა, რომელსაც აღვიქვამთ, ერთადერთი არ არის? რა მოხდება თუ უამრავი სხვა რეალობა თანაარსებობს, რომლებიც ჩვენი გაგების საზღვრებს მიღმა დამალული? პარალელური სამყაროების კონცეფცია არ არის მხოლოდ ფანტაზიის ნაყოფი. ეს არის ზღვარი, რომელიც არსებობის ფუნდამენტურ საფუძვლებს უპირისპირდება. წარმოიდგინეთ, სამყარო ყოველი არჩევანისთვის, ყოველი გადაწყვეტილებისთვის, ყოველი გაუვლელი გზისთვის, რეალობა, სადაც მომენტები, რომლებიც გამოტოვეთ, სიტყვები, რომლებიც არასოდეს გითქვამთ, გზები, რომლებზეც არ გივლიათ, ყველაფერი ვითარდება ჩვენი სამყაროს მომიჯნავე სამყაროებში. კვანტური მექანიკა ჩურჩულებს ამ შესაძლებლობებზე. ძალიან მცირე ობიექტების უცნაურ, არატრადიციულ სამყაროში ნაწილაკები არსებობენ მრავალ მდგომარეობაში, სანამ მათზე დაკვირვება არ მოხდება. მრავალი სამყაროს ინტერპრეტაცია ამას კიდევ უფრო შორს მიჰყავს და ვარაუდობს, რომ ყოველი კვანტური მოვლენა იწვევს რეალობის განშტოებას. ახალი სამყარო იბადება ყოველი შესაძლებლობით. ერთ სამყაროში შესაძლოა განსხვავებული არჩევანი გაგეკეთებინათ, მეორეში კი შესაძლოა თავად დედამიწაც კი არასოდეს ჩამოყალიბებულიყო. კვანტური თეორიის მიღმა, სიმების თეორია მიანიშნებს განზომილებებზე, რომლებსაც ჩვენ ვერ აღვიქვამთ. ეს არის პაწაწინა ძაფები, რომლებიც ვიბრირებენ ჩვენთვის ნაცნობი სივრცის სამი განზომილების მიღმა. ზოგიერთ ამ განზომილებას შეიძლება ფლობდეს სამყაროები სრულიად განსხვავებული ფიზიკის კანონებით, სადაც მატერია განსხვავებულად იქცება, სადაც სიცოცხლე თუ ის არსებობს, ჩვენი გაგების მიღმაა. კოსმოლოგები ცას აგვირდებიან და ნიშნებს ეძებენ. ანომალიები კოსმოსურ მიკროტალღურ ფონში, დიდი აფეთქების შემდეგ დარჩენილ უძველეს სინათლეში, შესაძლოა იყოს სხვა სამყაროების თითის ანაბეჭდები. შესაძლოა კოსმოსურ მეზობლებს შორის შეჯახების ნარჩენებიც კი. სარკისებრი სამყაროები უფრო სიმეტრიულ ხედვას გვთავაზობენ. ყოველი ნაწილაკისათვის არსებობს მისი ორეული, ანარეკლი კოსმოსურ სარკეში. ეს სამყაროები შეიძლება იყოს პარალელური ყველა ასპექტში, მაგრამ ინვერსიული სხვა ასპექტებში. ეს არის სიმეტრიისა და განსხვავების დელიკატური ბალანსი. შემდეგ არის მულტისამყაროს ცნება, რომელიც კოსმოსური ციკლებიდან იბადება. კვანტური მექანიკა და მრავალი სამყაროს თეორია. მოდელი გვთავაზობს, რომ ჩვენი სამყარო არის მაღალგანზომილებიან სივრცეში შეჯახებების პროდუქტი. ყოველი შეჯახების შედეგად ახალი სამყარო იბადება. ეს არის სამყაროთა დაუსრულებელი მსვლელობა, რომელთაგან თითოეული წინა სამყაროების გამოძახილიდან ჩნდება. თავად მათემატიკა მიანიშნებს უსასრულობაზე. მათემატიკური სამყაროს ჰიპოთეზა გვთავაზობს, რომ ყველა სტრუქტურა, რომელიც შეიძლება არსებობდეს მათემატიკურად, ფიზიკურადაც არსებობს. ყოველი განტოლება, ყოველი აბსტრაქტული ნიმუში შეიძლება იყოს სადღაც სამყაროს გეგმა, რომელიც ჩუმად ელოდება აღმოჩენას.
ჩვენი ტექნოლოგიური მიღწევები მიანიშნებს ამ რეალობების კიდეებზე. კვანტური კომპიუტერები, რომლებიც სუპერპოზიციაში მუშაობენ, თითქოს გამოთვლით ძალას იღებენ ჩვენს მიღმა არსებული სამყაროდან. თითქოს ეხებიან რეალობის სხვა განშტოებებს, იმ პრობლემების გადასაჭრელად, რომლებიც ნებისმიერ კლასიკურ მანქანას დაამარცხებდა. ფილოსოფოსები და მეცნიერები ერთნაირად ფიქრობენ სიმულაციებზე. თუ ჩვენი სამყარო სიმულაციაა, მაშინ უამრავი სხვა სიმულაცია შეიძლება ერთდროულად მიმდინარეობდეს. თითეული თავისი წესებით, თავისი ისტორიით, თავისი ცნობიერი არსებებით, რომლებიც ისევე მკაფიოდ განიცდიან არსებობას, როგორც ჩვენ. ფერმის პარადოქსი საიდუმლოს კიდევ უფრო აღრმავებს. თუ სიცოცხლე ჩვეულებრივი მოვლენაა კოსმოსში, რატომ არ შევხედრივართ მას? შესაძლოა ცივილიზაციები არსებობენ არა ამ, არამედ პარალელურ სამყაროებში, რომლებიც გამოყოფილია უხილავი ბარიერით, რომელიც ხელს უშლის კონტაქტს, მაგრამ არა ფიქრს. დრო შეიძლება შეიცავდეს მულტისამყაროს გასაღებებს. დროში მოგზაურობის თეორიები ვარაუდობს, რომ წარსულში მოვლენების შეცვლამ შეიძლება შექმნას ალტერნატიული დროის ხაზები. თითოეული სამყარო გადაიხრება შეცვლის მომენტიდან და განშტოებას იწყებს დაუსრულებლად, როგორც უსასრულო სირთულის ხე. მულტისამყაროს მოდელების განმარტება. ანთროპული პრინციპი ღრმა კითხვებს აჩენს. რატომ გამოიყურება ჩვენი სამყარო ასე ზუსტად მორგებული სიცოცხლის შესაძლებლობას? მულტისამყაროში უამრავი სამყარო არსებობს. ბევრი უნაყოფო, ზოგი მტრული და მხოლოდ რამდენიმე სიცოცხლის ხელშემწყობი. ჩვენი არსებობა არ არის სასწაული, ის გარდაუვალია სადღაც უსასრულო ვარიაციებს შორის. ჰოლოგრაფიული პრინციპი ვარაუდობს, რომ ჩვენი სამგანზომილებიანი რეალობა არის ორგანზომილებიანი საზღვრიდან გაკეთებული პროექცია. თუ ეს სიმართლეა, სამყარო, რომელსაც აღვიქვამთ, მხოლოდ ჩრდილია და სხვა პროექციები შეიძლება არსებობდეს ჩვენს გვერდით, რაც რეალობის ფენებს ავლენს, რომლებსაც ჯერ ვერ შევეხებით. ჩვენი სამყაროს დაბადება, დიდი აფეთქება, შეიძლება იყოს მრავალი ასეთი მოვლენიდან მხოლოდ ერთი. მანადიული ინფლაცია გვთავაზობს კოსმოსს, რომელიც მუდმივად წარმოქმნის სივრცე-დროის ბუშტებს. თითოეული მათგანი ახალი სამყაროა, რომელიც დამოუკიდებლად ფართოვდება და ვითარდება, როგორც არსებობის დაუსრულებელი თესლები, რომლებიც გაფანტულია სიცარიელეში. და მაინც, მაშინაც კი, როდესაც სამყარო ფართოვდება. ციკლური დროის თეორიები ჩურჩულებენ, რომ დასასრულები დასაწყისებია. კოლაფსი ახალი დიდი აფეთქება. ახალი კოსმოსი, რომელიც ძველის ნარჩენებისგან იბადება, შექმნისა და განადგურების მარადიული ცეკვა, პარალელური სამყაროების უსასრულო სერია. მტკიცებულებები და სამეცნიერო ჰიპოთეზები. ფილოსოფიური შედეგების შთამბეჭდავია. თუ უსასრულო სამყაროები არსებობს, ყოველი ჩვენი არჩევანი შეიძლება ტანღებად გავრცელდეს და წარმოშვას ჩვენი თავის უთვალავი ვარიაცია. იდენტურობა, ბედი, მორალი, ეს ცნებები იჭიმება და იხრება უსასრულო შესაძლებლობების სიმძიმის ქვეშ. მტკიცებულებების ძიება გრძელდება, ნაწილაკების კოლაიდერების სიღრმიდან კოსმოსური დაკვირვებების უკიდეგანო სივრცემდე. კაცობრიობა ეძებს ნიშნებს, ჩვენს მიღმა არსებული რეალობების დანახვის შესაძლებლობას. ჩვენ ვსწავლობთ ანომალიებს, ვიკვლევთ მაღალ განზომილებებს და ხვეცთ ჩვენს თეორიებს, რომლებსაც ამოძრავებთ იმის გაგების მოთხოვნილება. თუ როგორია არამხოლოდ ჩვენი სამყარო, არამედ უსასრულო გობელენი, რომელშიც ის არის ნახსოვი. წარმოიდგინეთ სამყარო, სადაც დინოზავრები არასოდეს გადაშენებულან, სადაც გამყინვარების ხანა არასოდეს დასრულებულა, სადაც ცივილიზაციები აღმოცენდნენ და დაეცა ჩვენთვის სრულიად უცხო ფორმებით. ეს სამყაროები შეიძლება არსებობდნენ ჩვენზე შრეებად, როგორც გამოძახილები, უხილავი, მაგრამ ინტიმურად დაკავშირებული ჩვენი კოსმოსის არჩევანთან და შემთხვევით მოვლენებთან. პარალელურ სამყაროებზე ფიქრით ჩვენ ვუპირისპირდებით ჭეშმარიტებას, რომელიც ერთდროულად ამაღელვებელიცაა და შემაშფოთებელიც. ალტერნატიული რეალობები და განზომილებები. ჩვენი რეალობა შეიძლება ერთი უსასრულო ძაფი იყოს ნახსოვში. ჩვენ არ ვართ ცენტრი, არ ვართ კულმინაცია, არამედ უსასრულო კოსმოსური სიმფონიის ნაწილი. შესაძლოა უდიდესი საოცრება არ არის ის, რასაც ვხედავთ, არამედ ის, რაც არსებობს ჩვენი აღქმის მიღმა. შესაძლებლობა, რომ ყოველი სიცოცხლისათვის, ყოველი მომენტისათვის არსებობს სხვა, სადაც ყველაფერი სხვანაირად განვითარდა. შესაძლოა სხვა სამყაროში თქვენ ამ სიტყვებს კითხულობთ, განსხვავებული რაკურსით. გრძნობთ ცნობის მოყვარეობას ისე, რაც დახვეწილად განსხვავდება თქვენისგან. და კიდევ სხვა სამყაროში ეს ტექსტი არსებობს როგორც მოთხრობა, რომელიც არასოდეს დაწერილა. აზრი, რომელიც არასოდეს ჩასახულა. შესაძლებლობა, რომელიც არასოდეს რეალიზებულა. მულტისამყარო ეჭქვეშ აყენებს ჩვენს წარმოდგენას არსებობის შესახებ. გთხოვს გადავხედოთ რეალობის, არჩევანისა და იდენტობის მნიშვნელობას.
ის გვახსენებს, რომ სამყარო ბევრად უფრო ვრცელი, რთული და იდუმალია, ვიდრე ჩვენს გრძნობებს შეუძლიათ გაიაზრონ. როდესაც ღამის ცას ვუყურებთ, როდესაც ვსწავლობთ ნაწილაკებსა და ტალღებს, როდესაც ვფიქრობთ უსასრულობაზე, ვაწყდებით თავდამბალ გაცნობიერებას. კოსმოსი არ არის ერთადერთი სცენა, არამედ უსასრულო სცენების გრანდიოზული ანსამბლი. თითოეულს თავისი მსახიობები, თავისი დრამები, თავისი საიდუმლოებები ჰყავს. და ამ გრანდიოზულ დიზაინში ჩვენ ვართ როგორც უსასრულოდ მცირე, ისე უსასრულო, წამიერი და მარადიული დამკვირვებლები და მონაწილეები რეალობათა სიმფონიაში, რომელიც წარმოდგენის მიღმაა. რა მოხდება თუ სხვა მე არსებობს, ანუ ჩვენი ასლები. ყოველი აზრი, ყოველი არჩევანი, ყოველი მომენტი არის კარიბჭე, განშტოებული გზა არსებობის გაუთავებელ ლაბირინთში. და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება არასოდეს დავდგათ ფეხი სხვა სამყაროში, თავად ეს შესაძლებლობა აფართოებს გონებას, ჭიმავს წარმოსახვას და ანთებს საოცრების ნაბერწკალს, რომელიც განსაზღვრავს, რას ნიშნავს სიცოცხლე. ჩვენ ვდგავართ ცნობილის ზღვარზე, ვიყურებით უცნობისკენ. ვიცით, რომ სადღაც ჩვენი გაგების ფარდის მიღმა უსასრულო სამყაროები გველოდება. დუმარე, მარადიული და დიდებული. და ამ ფიქრში ჩვენ თავისუფლები ვართ, თავისუფლები, რომ წარმოვიდგინოთ დავსვათ კითხვები, გამოვიკვლიოთ და ვიოცნებოთ ჩვენს მიღმა არსებულ რეალობებზე. მარტო ვართ რეალობაში. რადგან საბოლოო ჯამში პარალელური სამყაროების ისტორია არ არის მხოლოდ მეცნიერების ამბავი. ეს არის შესაძლებლობის, საოცრების და უსასრულო პოტენციალის ამბავი, რომელიც დევს ჩვენს შიგნით და ყველას მიღმა. ყოველი ვარსკვლავი, ყოველი ნაწილაკი, ყოველი კვანტური მოვლენა არის ნოტი მულტისამყაროს მარადიულ სიმფონიაში. ეს არის შეხსენება, რომ კოსმოსი არ არის შეზღუდული, არ არის სასრული, არამედ უსაზღვრო, უსასრულო და მუდამ გაფართოებადი და შესაძლოა რაღაც შორეულ პარალელურ რეალობაში. სხვა მე იყურება უკან, ფიქრობს იმავე საიდუმლოებებზე, რომლებიც დაკავშირებულია კოსმოსურ გობელენზე, თავად არსებობის უხილავი ძაფებით. მოგზაურობა დაუსრულებელია, კითხვები არასოდეს წყდება და საოცრება მარადიულია, სანამ არსებობს ცნობიერება კითხვების დასასმელად. იარსებებს უსასრულო რეალობების შესაძლებლობა. თითოეული ისეთივე მკაფიო, რთული და იდუმალი, როგორც ჩვენი. ასე რომ ისტორია გრძელდება ამ სამყაროში, სხვაში და უთვალავს სხვაში, სამუდამოდ ვითარდება, სამუდამოდ ფართოვდება, სამუდამოდ ეხმიანება უსასრულობას. ეს რაც შეეხებოდა უფრო ფილოსოფიურ გაგებას, რომელიც ნაწილობრივ შეჭრილია ფიზიკის მეცნიერებაში. მე შესაბამის ნაწილში ზოგადი წარმოდგენის დაშვების შესახებ ვისაუბრე, იმისთვის რომ გაგვეხსნა ჩვენი აზროვნების დარაბები, რათა უფრო რთული, ამჯერად სამეცნიერო განხილვისათვის მომემზადებინეთ. ახლა სწორედ ამას გავაკეთებ. განაგრძეთ ყურება, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. რა მოხდება თუ გეტყვით, რომ თქვენ დროებით ცხოვრობთ სრულიად განსხვავებულ სამყაროში, ვიდრე თქვენი მეზობელი? შესაძლოა იფიქროთ, რომ გავგიჟდი, მაგრამ არსებობს მტკიცებულება, რომელიც ამას ამტკიცებს. ჩვენი სამყაროს შიგნით, ჩვენი უთვალავი ვარიაცია შეიძლება არსებობდეს, რომელიც იწყება თქვენი შესასვლელი კარის გარეთ, ან თქვენი შემდეგი ფიქრის შემდეგ. გაჩვენებთ სამეცნიერო მტკიცებულებებს პარალელური განზომილებების არსებობის შესახებ მულტისამყაროში. არ შეგვიძლია დავინახოთ აშკარა. მრავალი ათასი წლის წინ ადამიანებს ეგონათ, რომ დედამიწა დისკო იყო, ხოლო მზე და მთვარე სინათლის წერტილები, რომლებიც ცის რკალზე მოძრაობდნენ. მოგვიანებით მათ გაარკვიეს, რომ ჩვენ ცხოვრობთ სფეროზე და სინათლის ლაქებიც სფეროებია. შემდეგ შევიტყვეთ ვარსკვლავების, გალაქტიკებისა და სამყაროს უზარმაზარი გაფართოების შესახებ. ყოველ ჯერზე ადამიანებს უწევდათ შეეცვალათ თავიანთი რწმენა, წინა, შეზღუდული მსოფლმხედველობა და მიეღოთ ახალი ფაქტები. ხშირად ეს პროცესი მტკივნეულად მიმდინარეობდა, რადგან უკვე კარგად დამკვიდრებული მოსაზრების გადაფასება ხდებოდა. ზოგჯერ აღმომჩენდა სიკვდილით დასჯითაც კი სრულდებოდა. ასევე, დიდი ხნის განმავლობაში ხალხს ეგონა, რომ მზე აბსოლუტური იყო და სამუდამოდ იარსებებდა. მაგრამ დღეს ჩვენ ვიცით, რომ ვარსკვლავები წარმოიქმნება და ქრება, გალაქტიკები ეჯახება და ერწყმის და ახლა ჩვენ უნდა შევეგუოთ იმ ფაქტს, რომ ჩვენი სამყარო ძალიან სავარაუდოა, რომ მხოლოდ ერთია მრავალთაგან. იმის მიუხედავად, რომ ჩვენ ზუსტად არ ვიცოდით სხვა განზომილებებისა და სამყაროების არსებობის შესახებ, მათი არსებობის მტკიცებულებები არსებობს მთელ მსოფლიოში და კაცობრიობის ყველა ეპოქაში. ეს შორს წასული ჩანს რაციონალისტებისთვის, როდესაც ადამიანები დღეს კამათობენ ძველი ხალხის ცოდნით, ან მიუთითებენ არაბუნებრივი არსებობის არსებობაზე, როგორიცაა ფერიები და ელფები, ან თუნდაც არქეოლოგიურ აღმოჩენებზე, რომელთა ახსნა შეუძლებელია.
ტრადიციული საბუნებისმეტყველო მეცნიერები ასევე ამტკიცებენ, რომ ჩვენი სამყაროს მრავალგანზომილებიანობის იდეები სისულელეა ან უბრალოდ წარმოსახვითი აზროვნებაა. მაგრამ თუ დღეს ღია გონებით განვიხილავთ საბუნებისმეტყველო მეცნიერების მრავალი დარგის ამჟამინდელ ცოდნას, უნდა ვაღიაროთ, რომ პარალელური სამყაროების, სხვა განზომილებებისა და მულტისამყაროს არსებობის მინიშნებები საგრძნობლად მჭიდროვდება. ამის მიზეზი კონკრეტულად კვანტური ფიზიკის აღმოჩენებია. ამ დისციპლინამ, რომელიც სამყაროს უმცირეს სამშენებლო ბლოკებს სწავლობს, აღმოაჩინა, რომ მატერია გარკვეული ზღვრის ზემოთ იყოფა ძნელად აღსაქმელ და უპირველეს ყოვლისა არაპროგნოზირებად ნივთიერებად. კვანტები, რომლებიც ამ სამყაროს ელემენტარული სამშენებლო ბლოკებია, გარკვეული ზღვრის ზემოთ ნაწილაკის ფორმის ნაცვლად ტალღის ფორმას იღებენ. თავდაპირველად ეს არამეცნიერებისთვისაც კი საინტერესოდ ჟღერს. მაგრამ ფიზიკოსებმა იციან, რომ ეს ნიშნავს, რომ ყველაფერი, რაც ადრე იყო გარკვეული, ყარი და განსაზღვრული, ბუნდოვანდება პოტენციალში და ამ განუსაზღვრელ პოტენციალს კიდევ უფრო საინტერესო თვისებები აქვს. სინამდვილეში, მეცნიერებს ამ ტალღების ადგილმდებარეობის დადგენაც კი აღარ შეუძლიათ. შეუძლებელია დადგინდეს ეს ტალღები კვლავ ჩვენ სივრცეშია თუ არა. იშლება თუ არა სივრცე ამ ზღვარზე, ან შეუძლიათ თუ არა ნაწილაკოვან ტალღებს ერთდროულად რამდენიმე რეალობის შექმნა. მრავალი სამყაროს თეორია. პარალელური სამყაროების იდეა სათავეს იღებს 1954 წელს, როდესაც ჰიუ ევერეტ მესამემ პრინსტონის უნივერსიტეტის სტუდენტმა განავითარა მოსაზრება, რომ არსებობს პარალელური სამყაროები, რომლებიც ჩვენს სამყაროს ჰგავს და მასთან დაკავშირებულია. ეს პარალელური სამყაროები განშტობდება ჩვენი სამყაროდან, ჩვენი სამყარო განშტობდება სხვებისგან და ამ სამყაროებს შორის შეიძლება არსებობდეს მრავალი კავშირი. თუ თქვენი მეზობელი მას შემდეგ რაც დილით თბილად მოგესალმათ და აშკარად თქვენ სამყაროში მატერიალის და ზურგს შეგაქცევთ, შესაძლოა ის დროებით ცხოვრობდეს სრულიად განსხვავებულ სამყაროში, უხილავის ღრუბლების გავლით. ეს თამამი თეორია მრავალი მომხიბვლელი, მაგრამ ასევე საკმაოდ პრაქტიკული განზომილების მქონეა. პარალელურ სამყაროებში, მაგალითად მსოფლიო ომებს, შეიძლება განსხვავებული შედეგები ჰქონოდა. თუ ამ თეორიას სერიოზულად მივიღებთ, ისიც სავარაუდოა, რომ სახეობები, როგორიცაა დინოზავრები, კვლავ ცხოვრობენ პარალელურ სამყაროებში. სამყაროებისა და განზომილებების დროებითი გადაფარვის გამო ხდება დინოზავრების ან უცნაური არსებების ხანდახან დანახვა. არქეოლოგებმა აღმოაჩინეს კერამიკული ნაწარმი, რომელიც ადამიანებს დინოზავრებთან ერთად გამოსახავს. ამის გარდა, ხანდახან ძალიან ძველ ქანებში ჩნდება ობიექტები, რომლებიც რეალურად თანამედროვე დროსაა დამზადებული. შესაძლებლობა, რომ ეგვიპტის პირამიდები 10.000 ან თუნდაც 100.000 წლის წინ აშენდა ჩვენს ერაში სახეობის მიერ, რომელიც მათ იყენებდა ელექტროსადგურებად ან ვარსკვლავთშორის საკომუნიკაციო კოშკებად, ასევე შეიძლება ამ გზით აიხსნას. თეორიულად, შესაძლებელიც კი იქნებოდა, რომ ჩვენი დედამიწის თითქმის იდენტური ორი ვარიანტი დროდადრო შეერწყას, ისევე როგორც galaktikები ეჯახება და ერთდება ერთ სუბიექტად. კვანტური ფიზიკა, სიმების თეორია და მრავალი სამყაროს თეორია. ამ საკითხზე აქამდეც ვისაუბრე, ოღონდ მოკლედ, ახლა კი გავშლი. ბევრი ადამიანი თავდაპირველად ეჭვქვეშ აყენებდა ევერეტის იდეას. რეალობა ძალიან გიჟური, აბსურდული და ადამიანის გონებისათვის ძნელი გასაგები ჩანდა, მაგრამ შემდგომმა სამეცნიერო აღმოჩენებმა ამ სამყაროების სასარგებლოდ დაიწყო მეტყველება. კვანტური ფიზიკა იკვლევს ჩვენს ცნობილ სამყაროს სუბატომურ და შესაბამისად უმცირეს დონეზე. ფიზიკოსი ვერნერ ჰაიზენბერგი მივიდა იდეამდე, რომ ჩვენ ვახდენთ გავლენას კვანტური მატერიის ქცევაზე, უბრალოდ მისი დაკვირვებით. მეორე ფიზიკოსმა ნილს ბორმა შეძლო ამის დადასტურება. მას შემდეგ მეცნიერებას მოუწია ეღიარებინა, რომ კვანტური ნაწილაკები თეორიულად არსებობს ყველა შესაძლო მდგომარეობაში ერთდროულად და რომ ჩვენი დაკვირვება გავლენას ახდენს მათ ქცევაზე. აიძულებს მათ აირჩიონ ერთი მდგომარეობა მოცემულ მომენტში. ის, რასაც რეალობაში განმიცდით, დამოკიდებულია ჩვენს დამოკიდებულებაზე, აზრებსა და ცნობიერებაზე. კვანტური ფიზიკა მრავალი ექსპერიმენტის მეშვეობით გვიჩვენებს, რომ ყოველ გადაწყვეტილებასა და ყოველ ნაბიჯს ამ სამყაროში შეუძლია მიგვიყვანოს სხვა რეალობებთან, ისე რომ ამას ვერ ვამჩნევთ ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. ევერეტის მიდგომები დიდი ხნის განმავლობაში კითხვის ნიშნის ქვეშ იყო, რადგან ისინი არათავსებადი იყო დროის ძირითად ფიზიკურ გაგებასთან. თუმცა, უნდა ვაღიაროთ, რომ დრო ჯერ კიდევ ძნელად აღსაქმელი და აღსაწერი განზომილებაა ფიზიკაში. კვანტურ დონეზე დრო, ისევე როგორც სივრცე, კარგავს თავის მნიშვნელობას და შეიძლება მიგვიყვანოს უსასრულო დროებსა და სივრცეებთან. სიმების თეორია. აქამდე ფიზიკა გამოწვევის წინაშე იდგა, რომ კვანტური მექანიკის ცოდნა მიკროკოსმოსში შეერთებინა დიდი ფენომენების მაკროკოსმოსთან. სიმების თეორიას შეუძლია შეავსოს ეს უბსკრული ორ დისციპლინას შორის და ამით აღწეროს ჩვენი სამყარო მთლიანობაში.
სიმების თეორიაში ვარაუდობენ, რომ მატერიის ძირითადი სამშენებლო ბლოკები არ არის წერტილოვანი ნაწილაკები, არამედ პაწაწინა მერხევი ძაფები, ანუ სიმებია. ეს სიმები არსებობს ჩვეული სამი სივრცის განზომილებისა და დროის ერთი განზომილების გარდა. თუ ეს სიმართლეა, ჩვენი სამყარო შედგებოდა მინიმუმ 10 სივრცითი განზომილებისგან. პარალელური სამყაროები და დიდი აფეთქება. ევერეტის მრავალი სამყაროს თეორია ამტკიცებს, რომ ყოველ ჯერზე, როდესაც მიიღება გადაწყვეტილება, ან ხდება გაზომვა, სამყარო იყოფა სხვადასხვა განშტოებებად. თითოეული განშტოება წარმოადგენს შესაძლო შედეგს ან რეალობას. ეს ნიშნავს, რომ არსებობს უსასრულოდ ბევრი პარალელური სამყარო, სადაც მოვლენებისა და გადაწყვეტილებების ყველა შესაძლო კომბინაცია ხდება. ის ფაქტი, რომ ჩვენ შეგვეძლო სამყაროს დასაწყისამდე მივსულიყავით, ან გვეგონა, რომ შეგვეძლო, დიდხანს ეწინააღმდეგებოდა ამ თეორიას. მეცნიერებმა დიდი აფეთქების, როგორც საწყისი წერტილის, მტკიცებულებას მიაგნეს სამყაროს გაფართოებაზე დაგვირგვებით. კოსმოსური ფონის რადიაციის გაზომვებმა აჩვენა, რომ კოსმოსი მისი დასაწყისისთანავე იყო ცხელი და მკვრივი სუპი. ფაქტობრივ აფეთქებამდე სავარაუდოდ არსებობდა კვანტური ფლუქტუაცია, რომლის მეცნიერულად აღწერა მხოლოდ შეზღუდული ზომით არის შესაძლებელი. საწყისი წერტილის არსებობა თავდაპირველად ეწინააღმდეგება მრავალი სამყაროს თეორიას, ერთი სამყაროს შიგნით. თუმცა ამჟამად დიდი აფეთქების რეალური მტკიცებულება ცოტაა, თუ არ ჩავთვლით ზოგიერთ მოდელურ გამოთვლას. მკვლევარები ამას იმედოვნებდნენ ჯეიმს ვების კოსმოსური ტელესკოპისგან, მაგრამ ისინი იმედგაცრუებულნი დარჩნენ. იმის ნაცვლად, რომ დიდი აფეთქების თეორიის მტკიცებულება მოეწოდებინა, ჯეიმს ვებმა იპოვა galaktikები, რომლებიც არსებობდნენ იმ დროს, როდესაც ისინი საერთოდ არ უნდა არსებულიყვნენ. ამის შემდეგ ცხადია, რომ რაღაც ვერ არის წესრიგში იმ ვარაუდით, რომ დიდი აფეთქება იყო ჩვენი კოსმოსის დასაწყისი. სიმების თეორია და დამატებითი განზომილებები. მეორე მხრივ, სიმების თეორიისა და მულტისამყაროს თეორიის მომხრეებმა იპოვეს მტკიცებულებები სივრცის დამატებითი განზომილებების არსებობისათვის სამყაროს გაფართოებაში, იგივე ინფლაციაში. ზოგიერთი ეს განზომილება შესაძლოა არსებობდეს წმინდა გამოთვლით, დახვეული ჩვენს შიგნით. ეს განზომილებები იმდენად პაწაწინაა, რომ მათ უშუალოდ ვერ აღვიქვამთ. შეგიძლიათ წარმოიდგინოთ თხელი მილი, რომელიც შედგება მხოლოდ ერთი ხაზისგან. უფრო ახლო დათვალიერებისას ვხედავთ, რომ ხაზი სინამდვილეში სწორი არ არის, არამედ მოხრილია, დამატებით პაწაწინა განზომილებაში. იმის მიუხედავად, რომ დახვეული განზომილებები მცირე და დაფარულია, სხვა სამყაროები შეიძლება იმალებოდეს მათ შიგნით. სიმების რხევის და დახვეულ განზომილებებში მათი გავრცელების გზა სავარაუდოდ ჩვენ სამყაროში დაკვირვებადი მატერიის გარკვეული თვისებებითაც კი არის ამოსაცნობი. ამის მიუხედავად, თეორიები ჯერჯერობით არ არის დამტკიცებული. ზოგიერთმა მკვლევარმა დიდი აფეთქების გამოთვლებშიც კი აღმოაჩინა მინიშნებები, რომ საწყის წერტილში მხოლოდ ერთი კი არა, სამი ან შესაძლოა უსასრულოდ ბევრი სამყარო წარმოიქმნა. ზოგიერთი ეს მოდელი ითვალისწინებს, რომ სხვა სამყაროები უკიდურესად განსხვავდება ჩვენისგან. თუ ისინი პაწაწინაა, ან მათ შიგნით სრულიად განსხვავებული ფიზიკური კანონზომიერებები მოქმედებს, ჩვენ ვერასოდეს ვიმოგზაურებდით მათში და სავარაუდოდ ვერც აღვწერდით მათ. სხვა თეორიები ვარაუდობენ, რომ ჩვენ დაკავშირებულნი ვართ და მეტიც. ცხოვრობთ მრავალ სხვა განზომილებაში. მულტისამყაროში ეს ყველა შესაძლებლობა ერთად არსებობს. არსებობს სამყაროები, რომლებიც უთვალავი ვარიანტით გვანან ჩვენსას. ისევე როგორც სამყაროები, რომლებიც სრულიად განსხვავებულია. განზომილება ჩვენი დედამიწის შიგნით. ანტარქტიდაში მეცნიერები ზომავენ ნეიტრინოების ნაწილაკების ნაკადებს კოსმოსიდან. NASA სისტემა ANITA, ანტარქტიდის იმპულსური გარდამავალი ანტენა, იყენებდა გიგანტურ ბუშტს კოსმოსიდან მომავალი ნეიტრინოების გროვების გასაზომად, მაღლა ანტარქტიდის ცივ და მშრალ ჰაერში. მოულოდნელად ანტენებმა დააფიქსირეს დაბალი ენერგიის ნაწილაკების, ანუ ნეიტრინოების ნაკადი, რომელიც პირდაპირ დედამიწის ცენტრიდან მოდიოდა. ნეიტრინოებს შეუძლიათ მხოლოდ მატერიის თხელ ფორმებში შეღწევა, არა მთელ დედამიწაში. ეს ნიშნავს, რომ მაღალი ენერგიის ნაწილაკების აღმოჩენა შესაძლებელია მხოლოდ მაშინ, როდესაც ისინი დედამიწას კოსმოსიდან ეჯახებიან. ამ გაზომვამ მიანიშნა პარალელური სამყაროს არსებობაზე, რომლის გადაკვეთა სადღაც დედამიწის შიგნით არის. ნაწილაკების ნაკადმა დასკვნის გამოტანის საშუალებაც კი მოგცა, რომ ნეიტრინოებმა დროში უკან იმოგზაურეს. ამიტომ ნაწილაკების წარმოშობის სამყაროში დრო უკან მიდის. ანუ ამ კოსმოსის დროის ღერძის ჩვენი საპირისპიროა, ანუ სარკისებური. შავი ხვრელები და თეთრი ხვრელები. მკვლევარები ხშირად ერკნობიან მოდელურ გამოთვლებს ან სიმულაციებს, რათა სამყაროს საიდუმლოებები გამოაქვეყნონ პირდაპირ დაკვირვების შესაძლებლობის არარსებობის გამო. მაგალითად, ალბერტ აინშტაინმა მათემატიკურად იწინასწარმეტყველა შავი ხვრელების არსებობა პირველი რეალური შავი ხვრელის აღმოჩენამდე დიდი ხნით ადრე. შემდეგ, ასევე ჰიპოთეტურად მკვლევარებმა დაასკვნეს, რომ შავ გიგანტებს სხვა განზომილებებში ან სამყაროებში შეიძლება ჰქონდეთ თეთრი ხვრელების ფორმის ანალოგები.
მოდელური გამოთვლებით ცხადყოფს, რომ თეთრი ხვრელები მოიგერიებენ მატერიასა და სინათლეს, მაშინ როცა შავი ხვრელები იჭერენ მატერიასა და სინათლეს. ხვრელები ჰიპოთეტურად ჩნდება იქ, სადაც დროის შებრუნების იდეები სხვა განზომილებებში გამოიყენება ჩვენს კოსმოსში ადრე აუხსნელი ფენომენების ასახსნელად. ჩვენ სამყაროს ნამდვილად აქვს საინტერესო მახასიათებელი, რაც შეიძლება ჩაითვალოს მრავალ განზომილებიანობის დამატებით მინიშნებად. სადაც კი ახსნა ჩნდება, იქვე იბადება ახალი კითხვები და ვარიანტები კოსმოსის შესახებ. კვანტური ფიზიკის მიხედვით, განსხვავებული მოლოდინები იწვევს განსხვავებულ შედეგებსა და მსოფლმხედველობებს. კვანტური მექანიკის თანახმად, ფიზიკოს შეუძლია ერთ მომენტში შეტრიალდეს და დაამტკიცოს ეს თეზისები თავის რეალობაში, რეალური დაკვირვებებით. ის შემდეგ დაჯილდოვდება ნობელის პრემიით და ექნება ვარსკვლავური კარიერა. თუმცა სხვა სამყაროში მტკიცებულება შეიძლება არ არსებობდეს. ან სხვა მეცნიერები არიან მართლები და ისინი მოიპოვებენ ნობელის პრემიას, ან სხვა პრემიას. როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს მტკიცებულება და შეგიძლიათ თუ არა წარმოიდგინოთ, რომ ჩვენ შეგვიძლია შეგნებულად ვაკონტროლოთ რეალობა ჩვენს სასარგებლოდ? მეცნიერების პოპულარიზატორ ჯო როგანის YouTube შოუში ფიზიკოსმა შონ ქეროლმა ამ ბოლო დროს ძალიან დეტალურად და რამდენადაც შესაძლებელია არასამეცნიერო მარტივი საზოგადო ენით ისაუბრა ამ საკითხზე. მე ვეცდები ჯო როგანის ჩემი ბევრად წარმატებული კოლეგის ეპიზოდიდან ამ მომკრიბო მეცნიერ შონ ქეროლის ახსნა პარალელური სამყაროსა და კვანტური მექანიკის ფუნდამენტის შესახებ. ფიზიკაში არსებობდა ორი ძირითადი თეორიული ჩარჩო. პირველი კლასიკური მექანიკა, ნიუტონისეული ხედვა. ეს არის ფიზიკა კვანტურ მექანიკამდე. მას სჯეროდა, რომ ყველაფერი მართებულია და საჭიროა მხოლოდ დეტალების შევსება. ობიექტი, როგორიცაა ელექტრონი, არის წერტილი. მას აქვს მკაფიო მდებარეობა, პოზიცია და მკაფიო სიჩქარე, იმპულსი. ამ მონაცემების ცოდნით თქვენ შეგიძლიათ ზუსტად იწინასწარმეტყველოთ, რა მოხდება შემდეგ ობიექტთან. მეორე არის კვანტური მექანიკა. ესაა ჩარჩო, რომელმაც შეცვალა ყველაფერი. ის მართავს სამყაროს უმცირეს სუბატომურ დონეზე. ელექტრონი არ არის წერტილი, ის არის ტალღა, ანუ ტალღა და ნაწილაკი ერთდროულად, მაგრამ პრიორიტეტულად ტალღა. ის აღიწერება ტალღური ფუნქციით. ტალღური ფუნქცია ემორჩილება შრედინგერის განტოლებას და მისი საშუალებით შესაძლებელია იმის პროგნოზირება, თუ როგორ განვითარდება სისტემა დროთა განმავლობაში. კვანტური მექანიკის უცნაურობა იმაში მდგომარეობს, რომ მას აქვს წესების ორი ნაკრები. როდესაც არ ვაგვირდებით, ელექტრონი არის ტალღა, რომელიც შეიძლება იყოს სუპერპოზიციის მდგომარეობაში. მაგალითად, ერთდროულად ბრუნავს საათის ისრის მიმართულებითაც და მის საპირისპიროდაც, ან მისი პოზიცია სივრცეში გაშლილია. როდესაც ვაგვირდებით, ვზომავთ, ტალღური ფუნქცია მოულოდნელად მკვეთრად და არაპროგნოზირებად იცვლება, ეგრეთ წოდებული კოლაფსი. ის ირჩევს ერთ კონკრეტულ მდგომარეობას. მაგალითად, მას ვხედავთ მხოლოდ დატრიალებულად ზემოთ, ან მხოლოდ დატრიალებულად ქვემოთ. ეს არის კვანტური მექანიკის გაზომვის პრობლემა. რატომ სვლის ობიექტი თავის აღწერის წესებს, როდესაც მას ვუყურებთ? რას ნიშნავს დაკვირვება? სჭირდება თუ არა ამას ცნობიერი არსება? თუ საკმარისია ნებისმიერი საზომი ხელსაწყო? კვანტურ მექანიკაში სანამ გაზომვა არ მოხდება, ნაწილაკი არის ორივე შესაძლო მდგომარეობის სუპერპოზიციაში. ის არ არის მხოლოდ ისეთი, რომ ჩვენ არ ვიცით მისი მდგომარეობა. ცოდნა მართლა არ არსებობს მანამ, სანამ სისტემა არ გაიზომება. მრავალი სამყაროს თეორია, რომელიც ჰიუ ევერეტ მესამემ შეიმუშავა, გაზომვის პრობლემის ერთ-ერთი ყველაზე ელეგანტური გადაწყვეტაა. მისი ინგრედიენტები: დამკვირვებელიც კვანტური სისტემა. თქვენ, როგორც დამკვირვებელი, შედგებით ატომებისა და ელექტრონებისგან და შესაბამისად ემორჩილებით კვანტური მექანიკის წესებს და გაქვთ ტალღური ფუნქცია. ჩახლართულობა. კვანტური სისტემები შეიძლება ჩაიხლართოს ერთმანეთში. ერთი სისტემის მდგომარეობა დაკავშირებულია მეორის მდგომარეობასთან. მრავალი სამყაროს თეორია არ ამატებს დამატებით სამყაროებს. ის სერიოზულად იღებს კვანტური მექანიკის განტოლებების პირდაპირ პროგნოზს და ამტკიცებს, რომ არ არის საჭირო ტალღური ფუნქციის ხელოვნური კოლაფსის წესის შემოღება. ფილოსოფიური შედეგები. უსასრულო ასლები. თეორია გულისხმობს, რომ უთვალავი შესაძლოა უსასრულო თქვენი ასლი იქნება მუდმივად ნებისმიერი კვანტური მოვლენის შედეგად. არჩევანი არ ქმნის სამყაროს. თქვენი ცნობიერი არჩევანი არ არის ის, რაც განშტოებას ქმნის. განშტოება ხდება ობიექტურ კვანტურ დონეზე და შემდეგ თქვენი ვერსიები ამ განშტოებებში ცხოვრობენ. მრავალი სამყაროს თეორიის მიღება არ ცვლის იმას, თუ როგორ უნდა მოიქცეთ, რადგან არასოდეს შეგეძლიათ იმოქმედოთ თქვენს სხვა ასლებთან ერთად, სხვა სამყაროებიდან. კვანტური მექანიკის სტანდარტული სასწავლო ვერსია, რომელსაც კოპენჰაგენის ინტერპრეტაცია ეწოდება, ამტკიცებს ორ წესს, რამაც აინშტაინის წინააღმდეგობა გამოიწვია. ალბერტ აინშტაინს სჯეროდა, რომ სამყაროს უნდა ჰქონდეს ობიექტური რეალობა,
რომელიც არ არის დამოკიდებული დამკვირვებელზე. მისთვის კოპენჰაგენის ინტერპრეტაციის ორმაგი წესი არ იყო საბოლოო პასუხი რეალობის ბუნებაზე. ის ეძებდა ღრმად დაფარულ რაღაცას, რომელიც აუხსნიდა კვანტური მოვლენების მიღმა არსებულ მექანიზმებს. რის გამოც იგი სკეპტიკურად უყურებდა კვანტურ მექანიკას. ის ცნობილია ფრაზით: ღმერთი კამათელს არ თამაშობს. რითაც გამოხატავდა თავის წინააღმდეგობას კვანტური მექანიკის იმ არაპროგნოზირებადობის მიმართ, რომელიც გაზომვის მომენტში ჩნდება. მრავალი სამყაროს თეორია MWI ეთანხმება აინშტაინს იმაში, რომ კოპენჰაგენის ვერსია დამაკმაყოფილებელი არ არის, მაგრამ განსხვავებული გზით აგვარებს პრობლემას. საბოლოო ჯამში, თუ ჩვენ გვსურს სამყარო მთლიანობაში განვიხილოთ, როგორც ერთი დიდი კვანტური სისტემა, რომელიც ემორჩილება კვანტური მექანიკის წესებს, ჩვენ გვჭირდება თეორია, სადაც არ არსებობს გარე დამკვირვებელი. მრავალი სამყაროს თეორია ასეთ ჩარჩოს უზრუნველყოფს. ის სამყაროს აღწერს ერთი უნივერსალური ტალღური ფუნქციით, სადაც ყველაფერი დამკვირვებლის ჩათვლით კვანტურია. კოპენჰაგენის ინტერპრეტაცია უბრალოდ ვერ ახერხებს მთელი სამყაროს კოსმოლოგიის აღწერას, რადგან ის გულისხმობს კლასიკურ დამკვირვებელს, რომელიც არ შეიძლება იყოს თავად სამყაროს ნაწილი. ახლა ფიზიკოსები ამ აჩქარებლებში მუშაობენ სხვადასხვა ექსპერიმენტზე. ვითარდება და ძლიერდება კვანტური სუპერკომპიუტერები, იმ იმედით, რომ სენსაციურ რევოლუციას მოახდენენ მრავალი სამყაროს შესაძლო არსებობისა და გაგების საქმეში. მეც რა თქმა უნდა, ჩემი მცირე შესაძლებლობების ფარგლებში ვეცდები არ მოგაკლოთ სიახლეები ამ და სხვა კოსმოლოგიურ საკითხებზე. შენ კი დამიჭირე მხარი, მოიწონე და დააკომენტარე ეს ვიდეო და გამოიწერე ჩემი YouTube არხი. დავედი.